თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ევრო 2024-ზე საქართველოს ნაკრების თამაშებზე გასამგზავრებელი სუბსიდირებული ბილეთები ტიკეტ ჯიზე გაყიდვაში დღეს 13 საათიდან ჩაეშვება. ერთი გზის ღირებულება 195 ევრო იქნება. ბილეთის შეძენის წესები და პირობები შემდეგია. ბილეთის შეძენა სუბსიდირებულ ფასად შეუძლიათ მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს. მგზავრი ვალდებულია წარადგინოს ფეხბურთის მატჩზე დასასწრები ბილეთის შესაბამის აეროპორტში რეგისტრაციისას. მგზავრი ვალდებულია გამოცხადდეს სარეგისტრაციო შესაბამის აეროპორტში გაფრენამდე 3 საათით ადრე. ევრო 2024-ზე სუბსიდირებულ ჩარტერულ ფრენებს გულშემატკივრებისთვის 4 ავიაკომპანია შეასრულებს. ჯამში თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან 3 ავიაკომპანია 23 ჩარტერულ ფრენას განახორციელებს, ხოლო ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ავიაკომპანია ვიზიარი ევრო 2024-ის მატჩებზე მორგებულ დამატებით 12 რეის შეასრულებს. Субсидиребули билетების შეძენა ავიაკომპანიის ვებგვერდზე ასევე დღეიდან იქნება შესაძლებელი.